მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემით გათვალისწინებულ დამატებით საქმიანობებს შორისაა რეცენზირებული პროფესიული ლიტერატურის შექმნა. Profesiuli literaturii șekvna, რომელიც ხელს უწყობს სასკოლო განათლების სისტემის განვითარებას და ეხმარება დანარჩენ მასწავლებლებს პროფესიულ განვითარებაში, განისაზღვრა როგორც უფროსი და წამყვანი მასწავლებლების დამატებითი საქმიანობა. Recenzirebul profesiul literaturat schemis parglepsi ითვლება შემდეგი ტიპის ბეჭდური და ელექტრონული სახით გამოქვეყნებული მასალა. Sastalo metoduri statia zogat pedagogikaši an sagnis stavlebis metodikaši. Damhmare metoduri literatura. Machori sari sametsniero nashromi zogat pedagogikaši an sagnis stavlebis metodikaši. Metoduri sahemtsvanelo, mostavlis sahemtsvanelo, saskolo antologia, testebis savarjishoebis an amotsanebis krebuli, aseve saskolo leksikoni. Machorisa aseve grip minichebuli saskolo sahemtsvanelo, romelsats ak ar ganmekhilavt, radgan igi phasteba kholod damadastorebuli dokumentatsiis tsardgenis saputsvelze. Განვიხილოთ, როგორ ხდება მასწავლებლის მიერ გამოქვეყნებული სტატიისა და მეთოდური ლიტერატურის შეფასება. Უპირველესი მოთხოვნა ამ ორი აქტივობის შეფასებისას არის ის, რომ ორივე მათგანი გამოქვეყნებული უნდა იყოს აკადემიური სამეცნიერო კვლევითი ან სასწავლო დაწესებულების მიერ. Ასევე სხვა სახელმწიფო ან არასამთავრობო ადგილობრივი ან საერთაშორისო ორგანიზაციის ან გამომცემლობის მიერ. Აუცილებელი მოთხოვნაა, რომ ამ გამოცემებს ყავდეს კომპეტენტური სარედაქციო კოლეგია. Იგივე სარედაქციო საბჭო, გნებავთ რედკოლეგია, რომელიც უზრუნველყოფს მასალის ხარისხის კონტროლს. Საინტერესოა ასევე თანაავტორობის საკითხი. Ანუ ის, თუ რამდენ მასწავლებელს შეიძლება მიენიჭოს კრედიტქულები თითოეული რესურსის შექმნისათვის. Სამეცნიერო და ან კვლევაზე დაფუძნებული სტატიის დაწერისთვის კრედიტქულები შეიძლება მიენიჭოს სამ თანაავტორს, ხოლო საინფორმაციო სტატიის დაწერისთვის მხოლოდ ერთ ავტორს. Რაც შეეხება მეთოდურ ლიტერატურას, მისი შექმნისთვის ორი კრედიტქულის მოპოვება შეუძლია სამ თანაავტორს. Მასწავლებელი ერთ კრედიტქულას მოიპოვებს სტატიის შექმნისთვის, ხოლო ორ კრედიტქულას მეთოდური ლიტერატურის შექმნისთვის. Თუ სამეცნიერო და ან კვლევაზე დაფუძნებული სტატიის ან მეთოდური ლიტერატურის ავტორია ორი ან სამი მასწავლებელი, თითოეულმა მასწავლებელმა გარდა მტკიცებულებებისა წლის ბოლოს მასწავლებლის შეფასების ჯგუფისთვის ინდივიდუალური სამოქმედო გეგმის შესრულების პრეზენტირებისას უნდა აღწეროს თავისი ფუნქცია მოვალეობები და დაასაბუთოს საკუთარი წვლილი სტატიის ან მეთოდური ლიტერატურის შექმნაში. განვიხილოთ სტატია. Სტატიის ავტორი, მასწავლებელი ან მასწავლებელთა ჯგუფი ფასდება შემდეგი მტკიცებულებების საფუძველზე. Ეს მტკიცებულებები მოიცავს შემდეგ დოკუმენტაციას. ბეჭდურის სახით გამოქვეყნებული სტატიის შემთხვევაში ეს უნდა იყოს პერიოდული გამოცემის თავფურცელი და შიდა გვერდი, სადაც მითითებულია გამოცემის სახელწოდება, გამომცემლობა, გამოცემის წელი, სარედაქციო ჯგუფი, ISBN-ი და სარჩევი. გვერდები სტატიიდან, რომლებიც ადასტურებს მასწავლებლის ავტორობას. Ასევე გვერდი ან გვერდები სტატიიდან, სადაც ჩამოთვლილია გამოყენებული ლიტერატურა. დასკანერებული დოკუმენტაცია უნდა აითვირთოს მასწავლებლის პროფესიულ საქახალდეში. Ხოლო ელექტრონული სახით გამოქვეყნებული სტატიის შემთხვევაში საკმარისია ელექტრონული ჟურნალის ან პერიოდული გამოცემის ან გამომცემელი ორგანიზაციის ვებ-გვერდის მისამართის მითითება. Მასწავლებელი არ შეფასდება, თუ ის სრულად არ წარმოადგენს ყველა ზემოთ ჩამოთვლილ დოკუმენტაციას.
როგორც ხედავთ, მასწავლებელი ფასდება ხუთი კრიტერიუმის მიხედვით ამ აქტივობისათვის. თითოეული კრიტერიუმის გასწორი ვიწერება 1 ან 0 ქულა. Იმის მიხედვით აკმაყოფილებს თუ არა მასწავლებელი მის მიერ წარმოდგენილი და მის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტაცია მოცემული კრიტერიუმის მოთხოვნებს. სტატია ფასდება შემდეგი ძირითადი მიმართულებით. მიმართულებებით. Სად არის ის გამოქვეყნებული, რამდენად შეესაბამება და აკმაყოფილებს ის განსაზღვრულ მიზანს, ანუ უწყობს თუ არა ხელს მისი კოლეგების პროფესიულ განვითარებას, აქტუალურია თუ არა მასში განხილული საკითხები და შეესაბამება თუ არა ისინი თანამედროვე სკოლის სპეციფიკასა და არსებულ სასწავლო თემატიკას და რა თქმა უნდა თავად მასალის შინაარსი, რამდენად კვალიფიციური და ლოგიკურია ავტორის მსჯელობა. Მის მიერ წარმოდგენილი არგუმენტაცია, გამოტანილი დასკვნები, ასევე ღირებული და სანდოა თუ არა ლიტერატურა, რომელსაც ის იყენებს. Იმის მიხედვით, თუ რა ფორმითაა გამოქვეყნებული სტატია, ბეჭდური თუ ელექტრონული სახით, ის უნდა აკმაყოფილებდეს პირველ A ან პირველ B კრიტერიუმს. Იმის მიხედვით, თუ რა სახის სტატიას აფასებს, სამეცნიერო ან კვლევაზე დაფუძნებულს, რომელსაც შეიძლება 1, 2 ან 3 ავტორი ყავდეს, თუ საინფორმაციოს, რომელსაც შეიძლება მხოლოდ 1 ავტორი ყავდეს, სკოლის შეფასების ჯგუფი აფსებს 1 კონსოლიდირებულ შეფასების სქემას, რომლის საფუძველზეც სტატიის დადებითად შეფასების შემთხვევაში ავტორს ან ყველა თანაავტორს მიენიჭება თითო კრედიტ ქულა. Სტატია დადებითად შეფასებულად ჩაითვლება, თუ ის შეფასდება მაქსიმალური 5 ქულით. Ისევე როგორც სტატია, დამხმარე მეთოდური ლიტერატურა შესაძლებელია გამოქვეყნებული იყოს როგორც ბეჭდური, ისე ელექტრონული სახით. Მისი შეფასება ასევე ხდება მასწავლებლის მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე. Ეს მტკიცებულებებია. ბეჭდური სახით გამოქვეყნებული მეთოდური ლიტერატურის შემთხვევაში გამოცემის თავფურცლისა და შიდა გვერდის დასკანერებული ასლები, სადაც მითითებულია გამოცემის სათაური, გამომცემლობა, გამოცემის წელი, ავტორი ან ავტორები, სარედაქციო ჯგუფი, ISBN-ი და რეცენზიები. Დამხმარე მეთოდური ლიტერატურა უნდა იყოს რეცენზირებული. Რეცენზენტები უნდა იყვნენ მოქმედი მასწავლებელი და შესაბამისი დარგის ან განათლების მეცნიერების აკადემიური სფეროს წარმომადგენელი. ხოლო ელექტრონული სახით გამოქვეყნებული მეთოდური ლიტერატურის შემთხვევაში საკმარისია ელექტრონული გამოცემის ან გამომცემელი ორგანიზაციის ვებ გვერდის მისამართის მითითება. მეთოდური ლიტერატურის შექმნისთვის მასწავლებელი ფასდება 6 კრიტერიუმის საფუძველზე. Თითოეული კრიტერიუმის გასწვრივ იწერება 1 ან 0 ქულა იმის მიხედვით, აკმაყოფილებს თუ არა მასწავლებლის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტაცია მოცემული კრიტერიუმის მოთხოვნებს. შეფასების სქემის მიხედვით მეთოდური ლიტერატურა ფასდება შემდეგი ძირითადი მიმართულებებით. Რა ტიპის ორგანიზაციის ან გამომცემლობის მიერ არის ის გამოქვეყნებული? Ახლავს თუ არა მას შესაბამისი დარგის სპეციალისტისა და მოქმედი მასწავლებლის რეცენზიები? Რამდენად აკმაყოფილებს ის განსაზღვრულ მისანს, რაც გულისხმობს სწავლასწავლების მეთოდიკაში სიახლეების, ახალი მიდგომების გაცნობას კოლეგებისთვის, რაც ხელს შეუწყობს მათ პროფესიულ განვითარებას? Ასევე აქტუალურია თუ არა მასში განხილული საკითხები და შეესაბამება თუ არა ისინი არსებულ სასწავლო თემატიკას. Და რა თქმა უნდა თავად მასალის ხარისხის შინაარსობრივი თვალსაზრისით. Ამაში მოიაზრება ავტორის მსჯელობა, მის მიერ მოყვანილი მაგალითები, არგუმენტები, კვლევის შედეგები და მათ საფუძველზე გამოტანილი დასკვნები. Ასევე ისიც თუ რამდენად
ამომწურავი და სანდოა გამოყენებული ლიტერატურა. Იმის მიხედვით, თუ რა ფორმითაა გამოქვეყნებული მეთოდური ლიტერატურა, ბეჭდური თუ ელექტრონული სახით, ის უნდა აკმაყოფილებდეს პირველ A ან პირველ B კრიტერიუმს. Შეფასების ჯგუფის წევრები ავსებენ ერთ კონსოლიდირებულ შეფასების სქემას, რომლის საფუძველზეც დადებითი შეფასების შემთხვევაში ყველა თანაავტორი მიიღებს ორ კრედიტ ქულას. Კრედიტ ქულების მოსაპოვებლად მეთოდური ლიტერატურა უნდა შეფასდეს მაქსიმალური 6 ქულით.